Wo gestern mit Video Urgulis, was ich zum Lama Urgulis war. Jetzt mir gar nicht nebt. Ich habe es bei Urgulis nicht nebt. Traktor ze. Aggregat ebis sag, die System ist Motzkobis Prinzips. Aber nicht praktisch und nicht lianet. Chemi mofikrebuli da aris mit lianat experimentulim. Moklet, Joghurt, Headout, Traktor, Jaris, Resorbze, Resorbze, Jaribulia, Maskwichi, Dan, Zweli, Verte, Zweli, Modelli, Dan, Maskwichis, Kanamosti, Volga, Otsdeir, Tisari, Aseti, Sainteresu, Kani, Vigerzi, Magrdeba, ეს არის ერაზიდან, ერაზს აწარმოებდნენ ერევანში, სომხეთში, ფურგონი იყო. ერაზიდან არის აღებული რესორის ეს სამაგრები, რომლებიც მოტრიალებულია, უგუმად ეს ესენი ქვევიდან მაგრდება, ზემოდან არის დამაგრებული, მოტრიალებულია და ასეთი ღერძია შუაში გადებული. ასევე ერაზის წინა დაკიდების სისტემიდან, ანუ ცავალი ნაწილებიდან აღებულია ეს პერკეტები, რომელიც საკმაოდ კარგი ხარისხის ფოლადით არის შესრულებული და შექმნილია ესეთი სამკუთხედები თითო მხარეს, აქეთაც, აქეთაც. ამ სამკუთხედებს შესაბამის ხრახნებზე შეუძლიათ აქეთაც მოტრიალება, აქაც და აქაც, უბრალოდ აქ ქვემოდან არის შესრულებული. Ხოლო ბოლოებში ესეთ ლამაზ განივ საკმაოდ კარგ მეტალზე, საკმაოდ ხარისხიან ფოლადზე, საკმაოდ ხარისხიანი შედუღებით დადუღებულია ღერძები, რომლებიც გაყრილია და აძლევს, გაყრილია ამ სამკუთხედებში და აძლევს ბრუნვის საშუალებას აგრეგატების დაკიდების სისტემას. ეს აღებულია, ეს მთლიანად საკიდის სისტემა აღებულია, ეს საკმაოდ სქელი და ესეც ხარისხიანი ფოლადი აღებულია გაზ 53-ის უკანა ხიდის გარსაცმიდან, რომელიც მომრჩა ჩემი მეორე ტრაქტორის პოსტის დამოკლების დროს. აქედან აღებულია, აქედან პოსტის სიგანეში შემცირებულია 40 სანტიმეტრი, შესაბამისად 20 სანტიმეტრი მეტალი მომრჩა. ამ ტრაქტორსაც პრიცეპის მისაბმელი სისტემა მაგით არის შექმნილი და გადავწყვიტე, რომ იგივე მეტალი, იგივე მასალა გამომეყენებინა აქაც. ასე იგი, უკანა მხრიდან მიდუღებულია კიდევ ერთი ბერკეტი, რომელშიც ასევე ორ ღერძზე ბრუნვის შესაძლებლობით, უბრალოდ სამი ღერძია, სამი თავისუფლების ღერძი აქვს ბერკეტს. აქ შეუძლია ბრუნვა, ამ ღერძის გარშემო შეუძლია ბრუნვა და გარკვეული ხარისხით გადახრა შეუძლია ღერძიდან, სწორი ხაზიდან გადახრა. მიდის წინ, მიემართება წინ და გაზ 53-ის ხელის მუხრუჭის ბერკეტს უერთდება. ესეც პირდაპირ ჩონჩხზეა დადუღებული და მუშაობს შემდეგნაირად. შევეცდები, რომ გაჩვენოთ. გადადის უკან, იწევა, მოდის წინ. აქ თავისი საყრდენი აქვს, ამის იქით ეს აღარ წავა, შესაბამისად კარკულზე დაბლა აღარ დაიწევს. გათვლა მაგაკეთებული იმაზე, რომ
ბერგეთს მოიტრო შენსკენ და დაიჭერ მანამ სანამ ტრაქტორს მოაბრუნებ და ახალად ჩაუშვებ გუთანს. თუმცა სატრანსპორტო მდგომარეობისთვის სასურველია, რომ ამ ბერგეთს ჰქონდეს ფიქსატორი ამ მდგომარეობაში, ანუ ზემოთ აწევის შემდეგ ბერგეთი უნდა დაფიქსირდეს. ეს შეიძლება გაკეთდეს ან აქ, ან აქ ამ ზონაში. ამას მოვიფიქრებ. ჯერჯერობით ფიქრობ სადუმჯობეს, სიასად უფრო მოსახერხებელი იქნება და ამის შემდეგ დავაყენებ. უკანა მხრიდანაც ვნახოთ, როგორ მუშაობს. აგი ჩამოვიდა, ავიდა, ჩამოვიდა. თვითამწეობა საკმაოდ მაღალი აქვს, პრაქტიკულად უპრობლემოდ შევძელი 80 დაახლოებით 80 კილოგრამი ტონის ტვირთის აწევა. აქ ადამიანი დადგა და თითქმის უპრობლემოდ პრაქტიკულად მნიშვნელოვანი დატვირთვის გარეშე ბერკეტების სისტემა ისეა გათვლილი, რომ წევს 10 მაგ გათვლილი ამ ტრაქტორზე დაახლოებით 70-80 კილოზე მეტი წონის აგრეგატების, საკიდი აგრეგატების მიერთება. არც ამ აქვს 3 ეტაპზე ასეთი აგრეგატები, მაქსიმუმ გუთანი და საკვალი. კარგით, კარგად ზანდებოდით.